ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. გაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. Argumentebi, Tia Sicinaustan. Hovul Sahamos, maestruze. Salam Shidobisa, შეიძლება ითქვას, რომ ვიძინა ივანიშვილის განცხადების ეფექტი ჯერ კიდევ არ განელებულა და თემა დღესაც ღიად აქტუალურად რჩება, მაგრამ ნაციონალური დემოკრატიული ინსტიტუტის, ანუ NDI-ის კვლევის დღევანდელმა შედეგებმა საზოგადოების ყურადღება სულ ცოტათი მაინც გადადვირთა. 2425 ადამიანიდან გამოკითხულთა უმრავლესობა არ ეთანხმება რელიგიური უმცირესობების შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებას. არ მიაჩნია, რომ რობერტ სტურუას გათავისუფლების მიზეზი ქსენოფობიური განცხადებები იყო. Ფიქრობს, რომ 26 მაის ხელისუფლებამ ძალას გადაამეტა და არ ეთანხმება ხელისუფლების პოლიტიკას რუსეთთან მიმართებაში. მართალია, ხელისუფლება გვარწმუნებს უმუშევრობის პროცენტულ კლებაში, მაგრამ გამოკითხულთა უმრავლესობისთვის ეს საკითხი კვლავაც ნომერ პირველ პრობლემად რჩება. გაზრდილ და გაერთიანებულ გადასახადებთან ერთად, მიუხედავად ამისა, მოსახლეობა მიიჩნევს, რომ ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხი აპრილთან შედარებით გაუმჯობესებულია. რა პროცესები მოხდა ამ ნახევარი წლის განმავლობაში, რის გამოც მოსახლეობამ ასეთი დასკვნა გამოიტანა? გიანოდია და ლელა გაფრინდაშვილი ერთმანეთის პირისპირ მევართ. ეს იწინაო და თქვენ უყურებთ არგუმენტებს, სადაც განსხვავებულია ეს კონი ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. Mai și ასე თქვენ უყურებთ და ასევე უსმენთ რადიო მაესტროს ეთერში FM 94.7-ზე გადაცემა არგუმენტებს და ჩვენი სტუმრები არიან დღეს ფილოსოფოსები ყავს გადაცემაში სტუმრად. გიანოდია ლელა გაფრინდაშვილი, საღამოშიდობისა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. დღეს მაყურებელი საქმის კურსია, გამოქვეყნდა NDI-ის კვლევები. ეს კვლევები პერიოდულად ქვეყნდება ხოლმე და გარკვეულწილად ვიგებთ რა პრობლემები აწუხებს მოსახლეობას, რას ფიქრობს ხელისუფლება კლუბის მიერ არჩეულ ამა თუ იმ კურსზე, პოლიტიკურ ზე, ეკონომიკურ ზე, საგარეო კურსზეც ასევე. ყველაფერს დეტალურად მიუყვებით, უბრალოდ მე ჯერ პირველ რიგში მთა დავიწყო საუბარი ზოგადი სურათით, გარდა ამისა, აქვე აღნიშნავთ, რომ ვერაულით, მიუხედავად NDI-ის კლუბებისა, ვერაულით გვერდს იმ მოვლენას, რომელიც უკვე ერთი კვირა ჩვენი საზოგადოების მსჯელობის საგნად რჩება, ეს ისევ და ისევ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლას უკავშირდება. ამასაც გავიგებთ ჩვენი სტუმრების მოსაზრებას, ვის რა შანსები როგორ და რანაირად, მაგრამ ჯერ დავიწყოთ NDI-ის კლუბებით. ბატონო გია, რა სიახლე იყო თქვენთვის ამ კვლევების მიხედვით? რა დაიხედა რა სურათი? სიახლე განსაკუთრებული არაფერი არ იყო. ახლა სადღაც რაღაც 10%-ის მიდამოებში შეიძლება რაღაც მერყეობს, მაგრამ პრობლემები არის ერთ და იგივე. ანუ მაგალითად რა? ანუ ეს, რა ვიცი, მე რაც მახსოვს საერთოდ ეს კვლევები NDI-ის, IRI-ის, ყოველთვის არის ცალსახა ის, რომ ეკონომიკური ტიპის, ასე ვთქვათ, წუხილებია პირველ რიგში, ნუ უმუშევრობა თავარი. Ну ცოტა, ну ცოტა კი არა, საგნობლად გაიზარდა ინფლაციით, მზარდი ფასებით გამოწვეული წუხილი, რაც ну სულიად ბუნებრივია, იმიტომ ინფლაცია გაიზარდა და ეს ყველა გადასახადებთან ერთად გადასახადი, არა, გადასახადები არ გაზრდილა, გაიზარდა ის რაღაც ნაგვის მოსაკრებელი. გადასახადი არ, გადასახადი არ არის. Არა, ცუდია რომ გაიზარდა, ცუდია რომ გაერთიანდა, გადასახადი არ ქვია მაგას. გადასახადი არის საშემოსავლო. ეს აწევს მოსახლეობას ძივე ტვირთადას, რომ ეს აისახა, ხო? არა, ეს აისახა, მაგრამ ნუ ეს მაინც ზოგად ინფლაციასთან შედარებით არ არის ისეთი მძიმე პრობლემა. თქვენ გაგეზარდათ გადასახადები? მე გამეზარდა, იმიტომ რომ სამწუხაროდ მაგათ, იმიტომ რომ სამწუხაროდ მაქვს კონდიციონერი, ანუ კონდიციონერი ბევრს წვავს, მოიხსენებათ ნაგვის გადასახადი. დამოკიდებულია დედენის გადასახადზე, მაგრამ ვერ ვთქვი უარს კონდიციონერზე, ხო, ასე რომ ვთქვათ. Ну, მე ვერ ვთქვი. შეიძლება გაიცათ ვიფიქრო. სხვა ადამიანებიც არიან, რომელთაც ესე გაეზარდათ ეს გადასახადი. არა, ეს გასაგებია, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი კრიტიკა ამ ხრივ, ხელისუფლებამ დაიმსახურა თუ არა, თუნდაც ადგილობრივმა. არა, ჩემი აზრით ეს ძალიან უცნაური გადაწყვეტილება იყო თავისთავად ეს ნაგვი. ვითქვა ხელისუფლებისთვის ეს ადმე, თუნდაც ამ ტრიბუნიდან შეგიძლიათ უთხრათ. კი ბატონო, ვეუბნები, ხელისუფლებ ხალხს ვეუბნები, ძალიან უცნაური გადაწყვეტილებაა. იმიტომ რომ ნუ მართლაც ნაგვის და დენის გადასახადის გაერთიანება, ნუ მართლაც ლოიკური არ გონია. ნებისმიერ შემთხვევაში. Ну, გასაგებია, მიზეზი გასაგებია. უჭირთ ნაგვის გადასახადის ამოღება, იმიტომ რომ ნუ რა უნდა გაუთიშო ადამიანს, რომელიც არიხდის ნაგვის გადასახადს, ნუ ამ აზრით შეიძლება რაღაც გამართლება ქონდა იმას, რომ უთიშავდნენ დენს რაღაც. ხო, მაგრამ ჩვენ გაერთიანებული გადასახადები, გაერთიანებული გადასახადები არის სულიად არალოგიკური და არასწორი. მაგრამ ეს არის მიბმული გადასახადები, მოდეთ ესე რომ ვთქვა, გაერთიანებული გადასახადები ჩვენ გვაქვს, თუ წყალს არ გადაიხდი, გაზ გაგიტიშავენ, დენს არ გადაიხდი. წყალს და ასე შემდეგ. საკამათო ეს
აქ მე მეყო ეს ფაში ჩვენ შორის როგორც ჩანს არ არის მაგრამ მე იმის თქმა მინდა რომ აი არ ვიცი რომელ გვერდზეა ეს შესაძლოა პრობლემებს ჩამოთვლიან მაინც პირველ რიგში ხალხს არ მოზდის თავში რომ ყველა დიდი წუხილია მისი ნაგვის გადასახადი თუმცა თუნდაც ვიტყოდეთ მარტო თბილისში ანუ ზოგადი წუხილი არის ინფლაცია რომელიც შეიძლება შევიდეს ასე თქვა თბილისის პირობებში ნაგვის გადასახადით მაგრამ ეს მაინც კერძო პრობლემა ეს პრობლემებია ხოლო დაუშვათ ნომერ პირველი პრობლემა სამუშაო ადგილებია. სამუშაო ადგილებია ტრადიციულად ყოველთვის რაც მახსოვს გასაგებია. მიუხედავად ამისა მოსახლეობის ჩვენ არ ვიცით პროცენტული მაჩვენებლები ნაციონალური მოძრაობის, მაგრამ და არც ზოგადად პოლიტიკური პარტიების, მაგრამ ამ გამოკითხების მიხედვით ყველა გამოკითხვაში აბსოლუტურად რაც კი აქამდე ყოფილა NDI-ის და ERA-ის პროვინციების მიხედვით ლიდერობს ნაციონალური მოძრაობა. ლოგიკურია, როდესაც წლების განმავლობაში ერთ და იგივე პრობლემაზეა საუბარი. არის უმუშევრობა. Ტერიტორიული მთლიანობა, სიღარიბე ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ნომერ პირველ პრობლემაზე გავჩერდეთ მოდით ამ შემთხვევაში. 65% გამოკითხულთა 65% თავს დაუსაქმებლად მიიჩნევს. Და ლოგიკურია ამის მიხედვით, რომ მაინც მართველ პარტიას უჭერდას მხარს. Ну, იცით, ეს ცოტა სხვადასხვა ტიპის რეალობებია, იმიტომ რომ რაღაცა ის ხელში ამ პრობლემის გადაწყვეტისი არ არის. გასაგებია, ნებისმიერ ქვეყანაში, როცა შეეკითხები რა არის ყველაზე მთავარი პრობლემა, რაღაცას გეტყვის, ხო? მე არ ვამბობ, რომ ეს რაღაც არ არის დამნიშნულოვანი, მაგრამ პრობლემები ყველა ქვეყანაში არსებობს. ანუ ადამიანები ხმას აძლევენ, არ აძლევენ, ან ასე ვთქვათ, იწონებენ ან არ იწონებენ ამათოვნ პოლიტიკურ პარტიას, იმ თვალსაზრისით, არა იმ თვალსაზრისით, ზოგადად რა პრობლემები არ არის ქვეყანაში, არა იმ თვალსაზრისით, რომ აი ეს პოლიტიკური ძალა უკეთ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, შეუძლია მას იმ პრობლემების მოგვარება, თუ მოთ ოპონენტებს შეუძლია ამ პრობლემების მოგვარება. ყოველ შემთხვევაში ეს არის იმდენი წელი, რამდენიც ასე ფიქრობს ხალხი. ანუ ხალხი ამ ჩემი აზრით და ეს რაციონალურია, რომ ხალხი ასე ვთქვათ ამ პრინციპით აფასებს გასაგებია პოლიტიკურ ძალებს, ანუ პოლიტიკური ძალა საერთოდ ეს ჩემი აზრით რაციონალურიც არის და როგორც ჩანს ადამიანის უფლებებსა რაციონალურად ძლებს. უნდა შეაფასო არა რაღაც აბსოლუტური ნიხრით რომ აი არის თუ არა ის საუკეთესო, არამედ ის ჯობია თუ არა იმ სხვას, რომელიც ასევე არის ქვეყანაში. სულსა და უარა შორის ირჩევა ეს ესე. ან კაკსა და ცუც შორის. კი ბატონო. ნაკლებად კაკს, ნაკლებად ცუც, არა. მე შეფარდებითი არის ყოველთვის. გასაგებია. უნდა იყოს. მოდით გავიგოთ ქაბატონი ლელა როგორ ფიქრობს ამ შემთხვევაში, რა სურათი დაიხატა თქვენ. ჩემთან მე ვფიქრობ თავარი კითხვა ხა, რასაც მე გადავხედე ამ გამოკვლევას, თავარი კითხვა არის ვინ არის ხალხი? ესე იგი ეს 2400 რესპონდენტი რატო არის ხალხი და რატო შეიძლება ამ კვლევის მონაცემების გენერალიზება საქართველოს მთელ საქართველოზე აი ეს არის ჩემთვის მთავარი კითხვის ნიშანი მეორე რაც რეალურ სურათს თქვა არა რეალურ სურათს შეიძლება ასახავდეს ამ 2400 ადამიანის შეხედულებისას და არ ვიცი ხა შეიძლება თბილისის მოსახლეობაზე შეგვიძლია რაღაც გავაკეთე. მეთოდოლოგიაზე აქ ბევრი რამ არ ეწერა, უბრალოდ მოხდა აი ძირითადი დასკვნების და ძირითადი მონაცემების გავცელება, ხო? ნუ ყოველ შემთხვევაში სოციალურ ქსელებში, რასაც მე გავადევნე დღეს თვალი, აი ესეთი მონაცემები იყო. მეორე მთავარი კითხვა, რაც მე მაქვს, რომ ერთი არის, როდესაც ჩვენ მოქალაქეებს ვეკითხები არის თუ არა დემოკრატია საქართველოში და მეორე არის, როცა ჩვენ დემოკრატიას ვზომავთ რაღაცა კრიტერიუმების მიხედვით, ხო? ეხლა ასეთი საზომები მე, აი კრიტერიუმები, ინდიკატორები დემოკრატიისა, ამ კვლევაში სამწუხაროდ ვერ წავიკითხე. ხო, ეხლა თუ ბატონმა გიამ წაიკითხა, ძალიან გამიხარდება, რომ გავიგო ამის შესახებ. გასოლოდით კრიტერიუმები. გავი, ნუ აი მაგალითად როგორიც როგორ არის საარჩევნო პროცესის მიხედვით დემოკრატიის, აი გაუნჯობე და საარჩევნო გარემო თვითონ არჩევნების პროცესი გახდა თუ არა უფრო გამჭვირვალე, დემოკრატიული, საარჩევნო სუბიექტები თანასწორად მონაწილეობენ თუ არა ამ პროცესში. მე ამიტომ გადავხედე სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მონაცემებს, რომლებიც შედარებით ახალია, თქვათ რომ მიკერძოებული არ ვიყო, ხო? აი თქვათ 2010 წელს ჩატარებულია Freedom House-ის მონაცემები, რომლებიც სწორედ მსოფლიო ბანკის ინდიკატორების მიხედვით ზომავს დემოკრატიის მაჩვენებელ საქართველოში. და აი აქ არის ეს ინდიკატორები ჩამოთვლილი და უბრალოდ ეხლა რომ მაყურებელი არ გადავღალოთ, იმიტომ რომ ამ ტიპის ფორმატისთვის არ არის ასე ვთქვათ დიდი თეორიული მსჯელობები საჭირო. აი მაგალითად აქ არის ჩამოთვლილი რამდენიმე ინდიკატორი. აი საარჩევნო პროცესი მაგალითად, რომელიც
Gauaresta, Orietas Pirulit Lidan, Mokolebuli, Lebis Mihedvitari, Orietas Atslamteho, Samukalko Sazugadobis, Ganvitaribis Doned, Kat Misi Gaulena, politicul tu Samukalko procesebze, Igiwe Darcha, Damuk Idebeli Medis, Gomareoba, Gauaresta, Asevi Akaris, Ahmasrulebeli Heli Suplebisa, Tweet Martuelobis. Gomareoba aris, naționebi, am criteriul meu bismichedit, armasul rebeli heli supleba și se gședare bitupro, ca oare se boli suratie, mașii rodisesc, tweet martoloba și am gamocul bismichedit, odnau, gamjobe se boli aris situație. Dan s-a interesuari, aseve, sasa martlos. Gomareoba, rogori aris, orietas, piruelit, lidan, orietas, atlamde, sasa martlos, damuk, ideblobis, toasa zrisit, am monaceme bite se ghes, damuk, ideblobis, harishi. Da done aris shemtsirebuli da aseve aris zogadi monatsemi shemdeg qela am kriteriumis mikhedvit da aris gauaresebuli surati anu es ari anu demokratia aris datuladi ragats ekhla me vtkvat rom kitkhot demokratiis machenebeli rogori aris sakartveloshi sheidzeba gipasukhot ro an tsudi an kargi magram es aris datuladi ragats kriteriumebis mikhedvit amidom chasuveli iqo es gamokitkhvebis mikhedvit es adamianebi demokratiistvis ras nishnavs demokratias es chamotvlili am adamianebistvis ეს პირველ რიგში არის სიტყვის მედიის თავისუფლება, ისინი მიიჩნევენ რომ მათი უმრავლესობა გამოკითხულთა უმრავლესობა 57% მიიჩნევს რომ ეს არის კარგად ქვეყანაში ასე რომ ვთქვა ეს ხო და რას გულისხმობს ის რომ არის კარგად? რას გულისხმობს? რას გულისხმობს? თქვენ ვფიქრობთ რომ აპრილიდან უკაცრავად ბატონო გია ჩემთვის ყველაზე თვალსაჩინო რაც იყო მე არ ვიცი რატომ ივლისის მონაცემებთან შედარებით აპრილის მონაცემებთან შედარებით დემოკრატიის ხარისხი საქართველოში გაზრდილია რამე პროცესი მოხდა და გამოგვრჩა საზოგადოება აი კლება ვინ ჩა ატარა სასურველია რომ ის მოი ესე იგი როგორ შედგა კითხვა არის ხო ვინ შესულა უშუალოდ თვითონ ენდიაის არა მე საერთოდ კვლევასთან დაკავშირებით უფრო მეტი საკითხი მაინტერესებს ვიდრე ახლა ეს რაღაცა ყუთები არის სხვადასხვა ფერის ხო მაინტერესებს აი როგორ დაიგეგმა ვთქვათ რატომ შეგვიძლია როგორც გითხარით ამ 2400 რესპონდენტის შეხედულებების ანალიზი გავავრცელოთ მთელს მოსახლეობაზე ნუ ეს არის საინტერესო ასევე რეგიონული რელი ახლა არ ვიცი მე შეიძლება გამომრჩა გია არის ასეთი რამე არ მინახავს თქვათ შედარება რეგიონების მიხედვით აი რომ რეგიონში თქვათ არის ხო როგორც ანუ თქვენ მიგაჩნიათ რომ თუნდაც აპრილიდან სექტემბრამ ოქტომბრამდე ესე რომ თქვათ რაიმე ესეთი მნიშვნელოვანი პროცესი არ მომხდარა რის გამოც მოსახლეობას დაუშვათ უფრო მეტი ესე რომ თქვათ დემოკრატიის ხარისხი შეენიშნა არ ვიცი აპრილიდან ნოემბრამდე იყო 26 მაისი რომელიც იყო უხეშესი დარღვევა ყველანაირი უფლების. კი, 26 მაისზეც არის აქ საუბარი. უსასტიკესი დარბევა, ხო? ეხლა არ ვიცი, როგორ აფასებენ და რის მიხედვით აკეთებენ. სადაც პასუხისმგებლობას გამოკითხულთა უმრავლესობა აკისრებს, იგივე ნინო ბურჯანაძეს, ყველას თანაბრად და ძალიან მცირე თუ არც 12% მის გამოკითხულობა ეკისრება იმას, ვინც ეს დარბევა მოაწყო, ვინც ბრძანება გასცა და ვინც მოკლა იქ ადამიანები. საპირისპირო სურათი დაიხატა თქვენთვის, ქაბატონელა. ბატონო, საპირისპირო, როდესაც გამოკითხულთა უმრავლესობა პირდაპირ ესე რომ ვთქვა, თუ პასუხისმგებლობას ნინო ბურჯანაძეს აკისრებს და არა თუნდაც იმ ადამიანს დაუშვათ, ვინც კონკრეტულად ბრძანება გასცა. Ну, არ ვიცი, მაშინ სერიოზული პრობლემა აქვთ მათ იმასთან დაკავშირებით, ვინ არის პასუხისმგებელი, პირველ ყოვლისა, ვინ არის პასუხისმგებელი პოლიტიკურ და სამოქალაქო პროცესებზე ქვეყანაში. ბატონო გია, თქვენ თუ იცით რამე მოვლენა ისეთი, რის გამოც შეიძლებოდა ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხი მაჩვენებელი გაზრდილიყო? პირველ რიგში ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ რისი კვლევა ეს არ არის ქვეყანაში დემოკრატია არის თუ არა იმის კვლევა, ან თუნდაც არც იმის კვლევა, ქვეყანაში რა არის ყველაზე მთავარი პრობლემა. ეს არის ხალხის განწყობების კვლევა. ეს არის ამის მიზანი, ანუ ყველა ჩარკეული კვლევა ვერ იქნება ყველაფრის კვლევა, ხო? ის თუ ახლა არა, მაგრამ ჩვენ ხო გვაინტერესებს ეს განწყობები რას ეფუძნება. არა, კი ბატონო, არა, ეს სასაკითხი არ არის, შეიძლება განწყობას არა უკვე. სასაკითხი შეიძლება არის, მაგრამ მე განწყობა მაქვს რაღაცის საფუძველზე, ხო? მე ვიტყვი ჩემს ახალ სამისთაობას, უბრალოდ ეს и, так сказать, შეიძლება ჩემს შეფასებას ძალიან ბევრი აქ არის, ჩემი აზრი და ხალხის აზრი, так сказать, ბევრ ამაზე განსხვავდება, მაგრამ ეს სხვა საკითხია. ხო, ლაპარაკი აქ აბატონალელამ რას თქვა, რომ ეს არ უნდა განოხილოთ, რა ხალხის აზრი, ამით 2000 კაცის აზრი. მე ახლა არა ვარ სოციოლოგი და სოციოლოგიური კვლევების სპეციალისტი.
Magram poți spune Vinsky vici, cartueli, ara cartueli, da, marsianeli, da, jupiterianeli. Coala sociologie. Albat. Coala sociologie, am tăcut cepstrom, să cartuelos tuiș, atasic atsitski, să absolut vici, agmarisi erom. Ganavco, zogati soar dai xados. Nu, sarian culevare bi, bat ungie vin charchenili. Arian sabjota sociologie ashi. Sabjota, ami to gauzi xazi American prangi. Stana medrovi sociologia, ase picrops. Me verdavi sa amas imi toro sociologii tu nara var. Magram, esari sruli astukat consensusi ora sociolog shoris ro. America is prisat ki sagmarisi, America is imasro zomaven. Xalxis gamchqobas 2000 katsits Sherchevo. Sherchevo nishnavs imas rom ise shearchivo, astukat is 2000 ragatsa katsi rom amiti shegedlos plus minus gachnia. Batongi, ak ari shemtkhoviti, ai dasatsqishi ari. Shemtkhovitia ki, es ari metodi da me mjera qo shkuashi rom NDI mushaobs iset kompetentur adamianebtan, vintsats es tanamedrovi vesnevet metodologia esmit. Ახლა მართლა ის უნდა მოიწვიოთ მაშინ რა თუკი მეთოდოლოგიაზე არის ეჭვი, იმიტომ რომ მე არა ვარ ამის სპეციალისტი, მე უბრალოდ ვიცით თანამედროვე მეცნიერება ასე ფიქრობს. ფიზიკოსებიც ახლა ამბობენ რომ სასურველია ვიცოდეთ მკვლევართა ჯგუფი, სასურველია და მათი კომპეტენცია სოციოლოგიაში. მათი არის CRR-ში რამდენად ვიცი მათთან მუშაობს, ასე რომ კი ბატონო, მაგრამ მეც ფიზიკოსები რომ მეუბნები რომ დედამიწა რგვალია, მეც ვერ ვხედავ რომ რგვალია, მაგრამ ვენდობი, იმიტომ რომ მეცნიერება თვლის რომ დედამიწა რგვალია, ასევე სოციოლოგები რომ ეს სოფიზმია. არა, სოფიზმი. Ეს ფუნდამენტური რაღაცაა, ხო? არა, გესმით, ხო და რაც შეეხება რაოდენობას გამოკითხულთა, ამას როგორც თანამედროვე სოციოლოგია ამბობს, ეს არის საკმარისი. ახლა რა თქმა უნდა, თუ ჩვენ ვით, არა, ნუ მე წამიკითხავ, იმიტომ რომ არ წამიკითხავ. დროს გარკვეულად მომისმენია მისაუბრია და ნამდვილად ვიცი ზუსტად. დასაშვებია თუ არა შიშის ფაქტორი იყო საქართველოში პათოლოგია. მითხარი თქვენი მოსაზრება. გამოკითხვა არ შეიძლება, არა მგონია, მაგრამ არ მგონია რომ შიში გაიზარდა ბოლო სამთვეში ასევე, ხო? ამიტომ ამით რო აქვსაც ყველაფერი ესე არ გონია, ნუ არ გონია. 26 მაისის შემდეგ. Ну, რა მოხდა მე ესე იგი, მანამდე იყო, არ უნდა გაზრდილიყო. კი ბატონო, მაგრამ არ უნდა გაზრდილიყო ერთია და. ხო და ეს არ ვიცი, ამ ასეთ რამეზე მე ვერაფერს ვერ ვიტყვი ახლა. ის რაც იყო რომ 2000 კაცს საკმარისი. ჩვენ ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ამ ქალაქში ვცხოვრობთ და შეგვიძლია მივადგინოთ თქვენ. ამიტომ კატეგორიულად არ ვამბობ, რომ ეს დაუშვეუძლებელია მეთქი, როდესაც რაღაცა ზუსტად ვიცი, მაგალითად ის რომ 2000 კაცს საკმარისია, ზუსტად გეუბნებით. როდესაც რაღაცა ზუსტად არ ვიცი, ახლა ზუსტად ვერ გეუბნებით. რაც შეიძლება იმას რომ ამის მიხედვით, ასე ვთქვათ, დემოკრატია, ვთქვათ, სწორად ხალხი ბრძენია თუ არა და სწორად ზომავს თუ არა დემოკრატიის არს და ხალხი უფრო ბრძენია თუ Freedom House-ის ექსპერტები, რომელთაგან ერთ-ერთი მეც ვიყავით დროს ახლა ამსალია მაგისტვის, ეგ სხვა საკითხია. ბრძენი რაშუაში, აი ამცნებას ვერ ხალხი ბრძენია რაშუაში, როდესაც არა თქვენ არეთ, არა მე სინამდვილე უნდა გვაჩვენოს, ხო კვლევა, მე სიბრძნეს არ ზომავთ ჩვენ. ჩვენ ზომავთ რეალობას. არა, ხო და რეალობა ამ შემთხვევაში არის ხალხის განწყობა. რეალობა, რომელსაც ზომავთ, არის არა დემოკრატიის მდგომარეობა საქართველოში. ხო, სიბრძნე საჭირო არ არის. არა, არა. ესე იგი, მე ან თქვენ თუ არ დავეთახმებით ხალხს, ესე იგი, არ მიგვაჩნია ხალხი ბრძენად, ხო? ამაზე ვამბობ ხარ. ხო, ნუ, გასაგებია. ჩვენ მეგონს ხარამის ესაურეთ. მე მაგათ არ მიმაჩნია ხალხი ბრძენად. კი ბატონო, კაპიტოლელა სხვა აზრი აქვს შეიძლება, მაგრამ ამაში არ არის. ამ ცნების გამოყენების აუცილებლობას ვერ ხვდები. კი ბატონო, ნუ ეს არ არის ადეკვატური ცნება. რაღაც ირონიით ვამბობ თუ უნდა, მაგრამ ის რომ ხალხი ასე ფიქრობს, არნიშნავს თავისთავად იმას, რომ თვითონ ვინც კვლევას ატარებს, იმ ხალხს ეთანხმება. ის უბრალოდ გეუბნება, რომ ხალხი ასე ფიქრობს. რატომ არის რომ დღეს, ასე ვთქვათ, სექტემბერში უფრო ყვაყოფილია ხალხი დემოკრატიის დონით? ფიქრობდეს ხალხის, ხალხის. არა, რა, რამდენ ნორმალურია ჩვენი ხალხი ეს? არა, რამ განაპირობა. არა, ნორმალურია ხალხი, არა, ბატონო, კი, რამდენად ნორმალურია ხალხი ფიქრობდეს და უშოთ, რამდენად ლოგიკურია ხალხი ფიქრობდეს დემოკრატიის. ნუ ესე იგი არ არის ხალხი ლოგიკური. გაიზარდა. მე მაინტერესებს თქვენი აზრი, მე დასკვნას არ ვაკეთებ. ხალხზე თუ დემოკრატია? ლოგიკურია, რომ გაიზარდა. შეიძლება, არ ვიცი, შეიძლება, ესე მე დუჯერ. რამდენად ნორმალურია ჩვენი ხალხი რა, საერთოდ ვერ ვიგებ. რა, თუ არანორმალურია ის, რომ ხალხმა
ესე იგი აპრილიდან სექტემბრამდე ჩათვალო რომ დემოკრატია გაიზარდა, ესე იგი ხალხი ფლად ნორმალური არის, ფლად ადეკვატური განწყობა არ ხომ არის. ხოდა რა შეიძლება მოხდეს ეს თქვენ როგორ მიგაჩნიათ? არა, არა, ეგ მოხდა სინამდვილეში. არა, არა, ეგ სხვა საკითხი. არაფერი არ მოხდა რეალობაში. არაფერი არ მოხდა რა, კი ბატონო, მაგრამ თქვენ ამაზე ვსაუბრობთ. აბა არ თქვენ საუბრობთ ამაზე, მე კიდე იმაზე ვსაუბრობ, რომ ა ჩვენ არ ვსაუბრობთ დღეს დემოკრატიის დემოკრატია არის თუ არა ქვეყანაში, ჩემი აზრით, ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე ხალხი რას ფიქრობს ამაზე. ყველაზე ჩემთვის საინტერესო ამ თვალსაზრისით არის არა ის რომ თქვა ეს 9% ამაღლდა, რაც ჩემთვისაც ну гаугебария პირდაპირ ვიტყვი რატომ ამაზე ვსაუბრობთ ბატონო მაინტერესებდა თქვენთვისაც გაუგებარია თუ არა ეს საკითხი არა ხო და არ ვიცი ხო მაგრამ მნიშვნელოვანია რა ხო მე ძალიან ჭკვიანი ვარ რა თქონო ყველაფერში პასუხი არ მაქვს სამწუხარო მაგრამ მეორე რაც უფრო მნიშვნელოვანია რაც საინტერესო არის ის რომ რა ესე ვქვა კონტრასტი დიდი რა მიაჩნია პრობლემათ აი სუპირველი კითხვა რო არის ხო თავი პრობლემა რა არის მოსახლეობას ადამიანებს ხალხს და რა მიაჩნიათ ასე ვქვა ექსპერტებს ხო აი ეს პრობლემები რაზეც ყველაზე მეტი ток-შოუა თქვენთან და სხვა ტელევიზიებში პრეს თავისუფლება აღშევნები რაღაცა ის ხალხს ყველაზე ნაკლებად აწუხებს ხოლო ის რაც არის პირველი ის არ არის ნუ გასაგებია ხო და როგორ შეგვიძლია ამის გაანალიზება ეს არის ბატონელა საინტერესო გადაცემაში რეკლამის დროა რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით და უკვე ცალკეულ მოვლენებს უნდა დაუბრუნდეთ რომელიც ამ კვლევაშია მოყვანილი იგივე რობერტ სტურუას გათავისუფლების საკითხი იგივე 26 მაისის მოვლენები დაგველოდით რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით მაშასე თქვენ უყურებთ და ასევე უსმენთ რადიო მაესტროს ეთერში გადაცემა არგუმენტებს ჩვენი სტუმრები არიან გიანოდია ლელა გაფრინდაშვილი ჩვენ საუბრობთ NDI-ის კვლევებზე რამდენიმე მოვლენა ცალკეულად არის გამოყოფილი ამ კვლევაში პირველი რაც ამ კვლევაში ხდება ეს არის რელიგიურ უმცირესობებთან რელიგიურ გაერთიანებებთან დაკავშირებით იურიდიული სტატუსის მინიჭების შესახებ მიღებული გადაწყვეტილება რომლის შესახებაც გამოკითხულთა 58% საქმის კურსში იყო 57% ამის შესახებ საერთოდ არაფერის მენია რაც შეეხება მხარდაჭერას 79% მიიჩნევს რომ ეს არ იყოს სწორი გადაწყვეტილება 24% ეთანხმება ამ გადაწყვეტილებას და კონსულტაციებს რაც შეეხება 81% მიიჩნევს რომ ამ საკითხზე საზოგადოებასთან უნდა მომხდარიყო კონსულტაციები 5% მიიჩნევს რომ მსგავსი კონსულტაციები არ იყოს საჭირო და ასევე უნდა გამართულიყო თუ არა კონსულტაციები მართლმადებელ ეკლესიასთან 86% მიიჩნევს რომ უნდა გამართულიყო მსგავსი კონსულტაცია და არა ესე ფიქრობს 2% ეს იყო საკითხი რომელიც დაახლოებით 2 თვის წინ საკმაოდ დიდი ვნებათაღელვა რომელმაც დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია და გვახსოვს პრეზიდენტის პასუხი შემდეგ ამ ვნებათაღელვაზე მან ერთ-ერთი არქის ეთერში პირდაპირ განაცხადა რომ 100,000 ადამიანის რომ გამოსულიყო ქუჩაში ის მაინც მიიღებდა ამ გადაწყვეტილებას. გაბატონო, თქვენგან უნდა დაიწყო საუბარი. თქვენ მეთოდოლოგიას კი აყენებთ ეჭვის ქვეშ გარკვეულწილად, მაგრამ ეს განწყობა თუ არის რეალური? და რეალურად ასახავს? აბსოლუტურად რეალური არის, ეხლა ეს განწყობა სწორედ აქ არაფერი არ მაქვს სადავოდ განწყობის დონეზე. მითუმეტეს ეს საკითხი ძალიან დიდი ხნის მანძილზე განიხილებოდა სოციალურ ქსელებში და ძალიან ბევრი დებატში მიმიღია მე თვითონაც მონაწილეობა. ზოგადად რადასმის გამოტანა შემიძლია რომ მოქალაქეთა უმრავლესობა სწორედ გააღიზიანა აი ამ ტემპმა ამ გადაწყვეტილების მიღების. იმიტომ რომ რაც ეხება შინაარს, ეხლა აქ კი არის თქვათ რომ ეთანხმება არ ეთანხმება, რის საფუძველზე ეთანხმება? წაკითხული აქვს მოქალაქეებს თვითონ ეს კანონი. არ ეთანხმება, მოდით ესე ვთქვათ. ხო, რის საფუძველზე არ ეთანხმება, მაგრამ იციან თუ არა მათ საქმის კურსში არიან თუ არა ეს? არიან თუ არა, ხო, ასევე ნუ თქვათ საზოგადოებრივ აუწყებელზე იყო დებატი ამასთან დაკავშირებით, გამოვიდნენ ამ საკითხების ექსპერტები, აი მაგალითად ბექამ ინდიაშვილმა თქვა რომ შექმნილი არის ომბუდსმენის ფიში რაღაც სხვადასხვა კონფესიების წარმომადგენელთა ჯგუფი, სადაც დიდი ხნის მანძილზე განიხილებოდა ეს საკითხი. ასევე ვთქვათ ეკლესიასთანაც იყო რაღაცნაირი დიალოგი, მაგრამ ძალიან უცნაური იყო რაც მოხდა, ესე იგი როგორც დამთავრდა ეს ყველაფერი, რომ აი საპატრიარქოს წარმომადგენლები, რომლებმაც თავიდან რაღაცა მომხრეების მიტინგიც გააკეთეს, შემდეგ ძალიან იოლად შეთანხდნენ ამ საკითხთან დაკავშირებით. ანუ თქვენ მიგაჩნიათ რომ განწყობა ამასთან დაკავშირებით ადეკვატურია, ნუ პრეზიდენტის პასუხს ვიდა
ჩავანე ბუთ თქვა როგორ ფიქრობ პრეზიდენტის ასუხი აბსოლუტურად შეუწყნარებელი არის არ შეიძლება ქვეყნის ლიდერი ასეთ განცხადებებს აკეთებდეს მოქალაქეებთან დაკავშირებით ეს არის წარმოუდგენელი შეიძლება არა ქვეყნის ლიდერზე და ახლა არა ჰიბრიდული აი როგორც ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია ამბობს რომ საქართველოს განეკუთვნება ჰიბრიდული დემოკრატიების სადაც აი ესეთ სწორედ ეს დემოკრატიული რიტორიკა არის შეჯვარებული ამ ავტორიტარულ მართვის ავტორიტარულ მოდელთან ხო სადაც პრეზიდენტი ამბობს Prezidenti ambobs rom, ese ki 100000 mokhalake ro gaeb, is maints miigebda am gadaqvet. A es ari demokratia, es arari, es arari demokratia. Es ra, es ari autoritarizm. Es ari autoritarizm, rotsats prezidenti ambobs am. Ki ras unda tkes pirdas ro gutsvelia. Ara as demokratiulia es atko. No, kargit ekhla, no ekhla demokratiulia is ro ambobs sakutar gantsobasamasta demokratirebit. Ara ars ambobs metki ra, rom ambobs eses kargia, magra tavari მოქალაქეების მოქალაქე რო ქუჩაში დგას რაღაც გადაწყვეტილების წინააღმდეგ და პრეზიდენტი რომ მაინც იღებს ამ გადაწყვეტილებას დემოკრატია ესა ხო რა აი რა რამკუთხედი დემოკრატიაში სხვადასხვა გვარად გვესმის ძალიან განსხვავებული აზრი გვაქვს დემოკრატია ნამდვილად ეს დიდი ხანია შევამჩნია ხალხის აზრს არჩევს დემოკრატია ხალხის აზრი კარგია რომ შეამჩნიეთ მიხარია ეგმე ძალიან იმიტომ რომ აბსოლუტურად ადეკვატური არის თქვენი რეაქცია ამაზე. რატო? რო ჩვენ განსხვავებული აზრი გვაქვს დემოკრატიასთან და ქართლით უკვე და ეს დავადგინეთ ეს საკითხი. ხალხის აზრის გათვალისწინება. ხალხის აზრის გათვალისწინება. მთუმეტეს ამდენი. დემოკრატია არის პირველ რიგში ხალხის აზრის გათვალისწინება გარკული პროცედურების მიხედვით, ანუ დემოკრატია ნიშნავს იმას, რომ ხალხი არის კონსტიტუცია, რომელიც ადგენს იმას ხალხის აზრი, რას ნიშნავს. ხალხის აზრი ნიშნავს იმას, რომ აირჩიო ხელისუფლება, რაღაც სხვადასხვა შტოები, რომ თითოეულ ამ შტოს აქვს თავისი მანდატი, ასე ვთქვათ, და გამოხატვის თავისუფლება, ბატონგია, რომ კონსტიტუცია კონფლიქტში რო არ უნდა იყოს ადამიანის უფლებებთან, არიცით თქვენ? გამოხატვის ადამიანის დეკლარაციასთან კონფლიქტში რო არ უნდა იყოს? არ უნდა იყოს და არც არის. ადამიანებს ამავე დროს იმ 100000 აქვს სრული უფლება გამოხატოს თავისი პროტესტი, თავისი აზრი, მაგრამ და პრეზიდენტს აქვს სრული უფლება მაინც მიიღოს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესაა კონსტიტუცია, ესაა დემოკრატიის არსი, იმიტომ რომ ეს ერთპიროვნულად, როცა ერთპიროვნულობა არ არის აქ შემთხვევაში, არა, პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება. პარლამენტი არ უხსენებია პრეზიდენტს, ბატონ გია, მე მაინც მიიღებდი. პრეზიდენტმა ხელი მოაწერა, ასე ვთქვათ, პარლამენტი რო იღებს გადაწყვეტილებას, მე პრეზიდენტი აწერს მას ხელს, ასე რომ როდესაც მიიღო პარლამენტმა გადაწყვეტილება, არ აქვს პატრიარქმა თუ საპატრიარქო მოუწოდა რომ ვეტო დაადეო და აღარ მოაწერო ხელიო. მან მიიღო გადაწყვეტილება რომ ვეტო არ დაედო და ხელი მოეწერა, ასე რომ ამაზე ლაპარაკი ამ გადაწყვეტილებაზე, მაგრამ ამაზე უმრავლესობის პოზიციაზე 79% ასეა, რა თქმა უნდა, ხელისუფლება დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება მე იმის მიზნით და რომ საუბრობს ხელისუფლება იღებს გადაწყვეტილებას, ეს არის დემოკრატია. ეს კიდე ცალკე პრობლემაა, ბატონო. ეს კიდე ცალკე პრობლემაა, ზოგადად ჩვენ დემოკრატიის არსზე ვსაუბრობთ, ხო? რა? ხო, არსზე საქართველოში. ალბათ. რა, რა, რა. რას გულისხმობს პრეზიდენტი? რა, რა, რა. ცალკე დემოკრატიის არსი არ არის. ასე ნაჩქარევად არ მიიღებდნენ. ეს სხვა საკითხია. და არა, სხვა საკითხი რატო არის? ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, ეხლა რა? ამაზე ვსაუბრობთ 100000 კაცის, ამაზე ვსაუბრობთ. გამოსვლაზე ვსაუბრობთ. ეს სხვა საკითხია. ყველაფერზე ერთად ხო არ ვისაუბრებთ? ცალკე უნდა ვისაუბროთ. ის რომ ზოგადად ამ საკითხზე კიდე ნებისმიერ საკითხზე შეიძლება კანონით არჩეულმა პარლამენტმა თუ პრეზიდენტმა თავისი უფლებამოსილების ფარგლებში პარლამენტმა უნდა მიიღოს კანონი, პრეზიდენტმა ვერ ხელი უნდა მოაწეროს ან ვეტო დაადოს, ხო? ეს გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს ისე, როგორც მას სინდისი კარნახობს, როგორც თulis რო სწორია. თავისი მანდატის ფარგლებში შეიძლება სინდისის კარნახით ხდება ხო? რა თქმა უნდა, ცხადია, ყველაფერი თქვენც მეც ლელაც ყველა ჩვენი სინდისის კარნახით მოქმედებთ, იმედია. ჩვენს მე ამ შემთხვევაში ბაჭია პრეზიდენტიც იმედია, მაგრამ ესე იგი, რა თქმა უნდა, ესა დემოკრატიის ანბანი, რომ პრეზიდენტს პარლამენტს ხშირად უხდება არაპოპულარული გადაწყვეტილების მიღება. მას უნდა ქონდეს ისეთი იმის ვაჟკაცობა, რომ მიიღოს ეს გადაწყვეტილება, რომ არაპოპულარული ამწუთში. კი ბატონო, 26 მაისის მომენაც ეს არის 26 მაისის მიღებული გადაწყვეტილება. ვაჟკაცობა რატო ხდის სიტყვა? ვაჟკაცობა არის პოლიტიკურად არა მომგებიანი. ხოლო თავრობისთვის არა მომგებიანია
Asta e că ați văzut că e bine. Dar mai este mică oțelul istoric. Dar ce am gebiani? Ecuasa e tchia. Ce bătut n-am văzut ce vede tot cu atât magram. Are popularul de tot cu atât. Iar eu aici te-ar popularul ce mi-a. Popularul e. Nu. Ai rugat să am gamu cât am ajuns. Naclele popularul. Care cabanul e? Popularul. Vocala gebi. Bagan gea. Unde darts mundne. Me darts unde bolivaro. Es procesi procedura. Ro. Am văzut elili copili co. Spasa cât tchia. Tu arie. Gat snobiere boli. Arceva. Aris aseve ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? Და მოქალაქე რაღაცას რომ ხარს უჭერს ან არ უჭერს, ცნობიერად უნდა აკეთებდეს ის ამას. Ვინ უნდა, დიახ, ვინ უნდა გაათვიცნობიეროს მოქალაქეები ამ საკითხში, ხო? მოქალაქეებს ჰქონდათ განცდა, რომ ის გადაწყვეტილება, რომელიც პარლამენტმა მიიღო, ხო? Პარლამენტი ასევე წარმოადგენს ხალხს, ხო? ჰქონდათ განცდა, რომ ეს გადაწყვეტილება, ამ გადაწყვეტილებას ისინი არ იცნობენ. Și n-ar să arătăți am canonisas, dar are tanhme bine. Ho, amazeb sau bine. Amazeb sau bine. Mă rog, dar uite că te amazeb. Rado mă sau. Arara, ce bătut? Amazeb sau bine. Ca să gebe. Arara. Mare scoase că te amazeb. Ide vreau de nimeni să te chiar om să sunt. Cheleba, cheleba. Da, am dit că ați gani chilo, mă rog, asi atasi că ați mai insate n-am de guaz de copilul, parlament mai insi să zrimie. Ho, scoase că te chiar om, rog, amazeb. Mare este, au istorie, nu știu, nu știu, nu știu, nu știu, nu Odtăcuși mai este cam o cutulta. Umbrăvle soba, pasul zgâbul băsos dat tot foti procente. Nino burgean de sac esreps. Odtăcuși mai este măcutar zala do baze. Cuvântul este nebrada că esreps pasul zgâbul băsos. Odtăcuși tot foti procente. Tormeti procente ia esreps. Mihail Saga. Și usnu dar cine se da cel de bai cuși procente. Acțiis monatile bitas. Xauri procente. Asta și nu bide asta și mdec. Da. Răce e heba. Zalis gădamete basram din etate cu atori cu zala cam o cane nebuli. Umbrăvle soba. Am șept xauși. Srulat etahbe barom. Ხელი სუფლებამ გამოიყენა გადაჭარბებული ძალა 16%, ეთანხმება 23%, რაც შეეხება ხელი სუფლებამ გამოიყენა ადეკვატური ძალა 22% ეთანხმება, ამას სრულად ეთანხმება 8%. Აშკარად უფრო მეტია ის ადამიანები, ვინც მიიჩნევენ, რომ ხელი სუფლებამ არაადეკვატური ძალა გამოიყენა გადაჭარბებული და ამას ხელი სუფლებამ მაინც არ აღიარებს, ბატონო გია, ამ შემთხვევაში როგორი სურათი მივიღეთ? Ну, ამ შემთხვევაში ჩემი და ხალხის აზრი უფრო ახლოს არის ერთმანეთთან. Კარგია, რომ ვთქვათ NDI-მეს გაყოს, სამწუხაროდ ბევრი ჩვენი მათ შორის ექსპერტიც არ ყოფს, აი ამ ორ პრინციპულად სხვადასხვა საკითხს, ანუ თვითონ ძალის გამოყენების შესახებ გადაწყვეტილება რამდენად სწორი იყო და კანონიერი იყო და ამაში დამნაშავე რომ საქმე იქამდე მივიდა, რომ ძალის გამოყენება გახდა აუცილებელი. Ну, რა თქმა უნდა, ჩემთვის ყოველშვა სრულია ცხადია და ძალიან მიხარია, რომ ხალხის უმრავლესობას ასე ფიქრობს, რომ ამაზე პასუხს რა თქმა უნდა აგებს ნინო ბურჯანაძე და იმ მიტინგის ხელმძღვანელები. მეორეა, მე არ ფიქრობ. Არა, მე ეჭვარო, მაგრამ მე ეჭვარი პარება არის, არის გაბატონი. Არა. Ასე ამაში არ მომყარება, კი ბატონო. მაგრამ რა შეეხება იმას, რომ იყო გარკვეული ძალის გადამეტება, მე ასე ვფიქრობ, ხელისუფლებამ აღიარა გარკვეულად, აქ ლაპარაკია უკვე ცხადი ასეთი ზოგადი გამოკვლევები. Da, მაგრამ ზოგადად რომ ფაქტი რომ ძალის მიყენების ასე ვთქვათ მეთოდი არისო სრულყოფილი ასე ვთქვათ არისო ადეკვატური რომ მეტი მოუვიდა პოლიციას ასე ვთქვათ ეს ამაზე მეთვეთ ახვევები და ხელისუფლებამაც ეს აღიარა სხვა ამბავიო რა თქმა უნდა მისი კრიტიკოსები ვინ როგორ აღიარა ბატონო აღიარა მათ შორის იმით რომ რა თქმა უნდა აღიარა რაკნა დაითხოვა ისინი რა თქმა უნდა 46% მიიჩნევს რომ პასუხისგებელი პირებისთვის ადეკვატური სასჯელი იქნებოდა მათი გასამართლება ეს სხვა საკითხია კიდევ სხვა საკითხია ბატონო სხვა საკითხია ბატონო კარგი მოუსმენთ რა თქმა უნდა შეიძლება რა ერთია რომ აღიარო ფაქტი რომ ესე იგი ძალა იყო გადამეტებული მეორე შეაფასო სიმძიმე, ხო? აკლემის არ ვიცი, მე ასე ვერ ავწონე, ესაა ბატონი. არა, მე ვწონე, მე ვთქვი რომ ავწონე. თქვენ აწონეთ, კი ბატონო, არა მაქვს არანაირი პრობლემა. ხო, თქვენგან განსხვავებით მე არ განვეკუთვნები კაბინეტურ ინტელექტუალებს და NGO აქტივისტებს. მე მონაწილეობ ყველა ასეთ პროტესტში, თუნდაც იმიტომ, რომ ეს არის ჩემი ვალდებულება. 26 მაისს მე იქ ვიყავი. ამიტომ მსჯელობები იმასთან დაკავშირებით, რომ ასეთი ძალის გამოყენება იყო საჭირო
იქაც ხდებოდა. Ჯერ იყო კოკის პირული წვიმა, აი აბსოლუტურად წარმოუდგენელი რაღაცა ტროპიკული. Და იყო საშუალო ასაკს ზემოთ მოქალაქეები უკვე დარჩენილი იქა და აბსოლუტურად არადეკვატორია, აი გამხეცებული სადამსჯელო რაზმი შეესია ამ ხალხს. Ამაზე მე არაერთხელ ვილაპარაკე მათ შორის თამარჩი ქონის გადაცემაშიც, რომ მერე მოყვა ამას 9 აპრილთან შედარებები და სხვა სადამსჯელო ოპერაციებთან შედარება ამ ყველაფრის. ბუნებრივია 9 აპრილის სულ სხვაფერ ბატონგიას ახსოვს 9 აპრილს რა ხდებოდა და ამიტომ დამეთანხმება ალბათ, რომ ეს იყო გადაწყვეტილება, რომ ეს ხალხი უნდა შეეკრიბათ ერთად და საგანგებოდ უნდა დაესაჯათ. Ეს არ იყო მიტინგის და პროტესტის დაშლის გადაწყვეტილება. Და სწორედ ამიტომ ის 4 ადამიანი შეეწირა ამას ყველაფერს. Კი ბატონო, გასაგებია. Ანუ შემდეგ საკითხზე რო გადავიდეთ, ერთი საკითხი და შემდეგ უკვე რეკლამა გამოცხადდება ეთერში. რობერტ სტურვას გათავისუფლების საკითხი, ეს არის თემა, რომელიც ასევე მოვლენებში შევიდა და გამოკითხულთა უმრავლესობას არ სჯერა, რომ ქსენოფობიური განცხადებები იყო მიზეზი, რეალური მიზეზი, რის გამოც რობერტ სტურვა თანამდებობიდან დაითხოვეს. Რატო გერა? მე თქვენი აზრი მაინტერესებს. Ხო, არ ვიცი. Მე შემდეგ გავარკვიე სხვათა შორის, რომ კანონშიც არის სერიოზული პრობლემა. Აი მაგალითად კულტურის მინისტრს, კულტურა საქმეებს ჭყალებში უსვამ და მინისტრსაც შეუძლია ერთპიროვნულად გაათავისუფლოს რაღაცა შემოქმედებითი ჯგუფის ლიდერი თუ რა, თეატრის ხელმძღვანელი თქვა, ხო? აქ კანონში არის სერიოზული პრობლემა. როდესაც ესე იგი თქვა ის შემოქმედებითი ჯგუფი კი არ წვეტს, წავიდეს თუ არა ეს ამ გაერთიანების ისეთ. არამედ მინისტრს ერთპიროვნულად შეუძლია ამის გადაწყვეტა. გასაგებია, მაგრამ კიდევ ერთი დეტალია, რომელიც ასევე საინტერესოა. 44% მიიჩნევს, რომ ასევე ასეთი სახის მიდგომა არ უნდა გავრცელდეს ხელისუფლების ყველა წარმომადგენელზე. არა თუ უნდა გავრცელდეს. Არა, 44% უმრავლესობა მიიჩნევს, რომ არ უნდა განხორციელდეს ხელისუფლების ყველა წარმომადგენელზე არ უნდა გავხდეს. ესეთი კითხვარი არსებობს ამ გამოკითხვაში, როდესაც საუბარია წინა კითხვა ასეთი იყო, რომ მინისტრ რურუას განცხადებით რობერტ სტურვამა რა ერთხელ გააკეთა ქსენოფობიური განცხადებები და აღნიშნული განცხადებების გამო ის გათავისუფლდა. ამ მოსაზრებას არ ეთანხმება 44% და აღნიშნული ქმედება უნდა განხორციელდეს თუ არა ხელისუფლების ყველა წარმომადგენლის მიმართ. 44% მიიჩნევს, რომ არა. Ანუ ქსენოფობიურ განცხადებებს. Ну, я куда ისჯებოდნენ თუ არა ქსენოფობიურ განცხადებებს? ქსენოფობიური განცხადებები ქონდა პრეზიდენტსაც, თქვა, ზანგებთან დაკავშირებით. Ик ხო, ну, გასაგებია, რომ არ უნდა ისჯებოდნენ, რასაც ხედავენ, იმის მიხედვით აკეთებდნენ დასკვნებს. Კი ბატონო, თქვენ ასე როგორ გიშნათ? Ара, მე მგონი ძალიან ლოიკურია, ну, ახლა რეალობა, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ხალხი შეიძლება ხელშეუხებელია, მაგრამ იმ საკითხში რა. Ара, იმ საკითხშიც რაც ანუ ხალხის კრიტიკა ცუდია და მთავრობა უნდა გაუკეთებდეს ყოველთვის, მაგრამ ამ იმ შემთხვევაში ეს საიდან გამოიტანეთ ეს დასკვნა ძალიან მაინტერესებს. ესე იგი, როგორც იმ საკითხში რაც ეხებოდა ეკლესიების ასე ვთქვათ რეგისტრაციას, ასევე რობერტ სტურვას საკითხშიც ეს გამოკითხვა აფიქსირებს იმას, რომ ჩვენთან ასე ვთქვათ ჩვენ საზოგადოებაში არც რელიგიური და არც ეთნიკური პლურალიზმის და შემწყარებლობის ღირებულებები მაინც და მაინც გამჯდარი არ არის. და ამიტომ აქვე მგონი საკმაოდ ეს 44% სწორედ ამას აჩვენებს, რომ ასეთი სიტუაციის გამო რომ ხოლმე იღებს გადაწყვეტილებას იმას, რასაც ჩათვლი ეს ასე რომ. ეხლა ნუ ესე იგი რა სწორია, მაგრამ რომ იმის ისეთი სიტუაციის გამო რომ ვიღაცა სოფხებზე რაღაცა თქვა, ამის გამო ადამიანი თანამდებობიდან არ უნდა გაათავისუფლო. ამას ნიშნავს ეს 44%. ანუ ეს არ არის საფუძველი იმისთვის, რომ ადამიანის თქვენი 44%-ში არ შედიხართ. მე სამწუხაროდ არ ყოფილან ჩემთან პლევარები, მაგრამ მე არ შევდივარ ამ. არ შედიხართ. კი ბატონო, გასაგებია გადაცემაში რეკლამის დრო და რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ უკვე ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში შემოსვლის ფაქტორზე. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით.
Așadar, cu un ucurb de 8 radio maestro, se te-și gata să mă argumentezi, Giano Dieri, la capinda și lui Chuani, gata să mi stumre bi, da, gata să mi stai cu Natsil Shimber, gata să cunoști Vera Ulit, Tempas Romaza, da, cucue, Ramden Dimitrija, Saubrot, Celopt, Ameter și Sazuga Dobe și Zogadat, Aris Gatsha de Bagatepuli Rom, Sazuga Dobe, Maut, Cobli, se te-și pita pe kit, hopsu, pasu, ca zvizi neoni și lui Magram, Vidres, Mohtepat, Vidre Muri, Gigantsha de Bagatsel deba, mi-a interesat ce mi stumre bi Sazri, am șept Hawashi, Rogori Mokmedeb, stavat Ioan și lui Scamuce. Politica și este o situație de gură talagebul situație. Arevs tu are, bătăm în care? Arevski. Rogor, rogor arevs. Da, gua halise, supra, ce e tipul la zemeta ta arevs, s-a cam dat. Are ce intereso? Are, hoda, gua halise, s-a intereso, m-a găsit. S-a intereso, a cutrit. S-a intereso, nu, naclebi concurenția e gua, ahla, upro, ra. Nu, tu cumi, gaci, ne promis zilieri oponente, i kneba, heli suplebistus. S-a cam upro zilieri, i kneba, vidre, a se buli, nu pro, upro. Upro imediat se mai opoziția, simitorom, este prima sa. Până acum, nu s-a zugat de obicei din acel gamut, s-a zugat de obicei de molodin și a. Opoziția, urat gantrobul s-a zugat de obicei. Opoziția, cartul a zrit, cumaro. Verda geta pe bitro, sum, holo de opoziție, urat gantrobul s-a zugat de obicei molodin nebze, a zgat tuleri, zogadat neutraluri, cuen, ici neutraluri, pe nici să nu. Are, da, se gebe, romi s-a dat mie, nu s-a zugat pe simediara, a dat șagața, romi mai ragața, a apatia și a ceavardin, și el va isit. Cam o să-ți spun, nu, acaris nu-ți cade, urma de resurse, iar tirom, batoni Ivanișuili, aris, nu, finanțul resurse, bis patronii, asta, din Toma Puliac. Am avut un background, ce am avut? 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 Am avut un background, ce am Romesa discreditirebuli arian politicurat. Calculia, baton bizina. Politicurat, calculia. Am politica și politicurii arănaeri biografia. Gasta gasta. Arui, ce e, ce-mi tu smagaltat, zalien... Așa că trebuie să ne șanem, asta dacă ești rat, o abidzina Ivanișului, am heli suplebis opoziția. Ai răgăt, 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 Nos, is dachmare bebi, rat sacar doi riat, ho, gamciurule, ihos, es rapus harjauda, saidan modioda es puli, rat o conda es prioritate bidara schwa, ta mașin David Jereb, mis. Capitale, tu is are montepta, scolips, teatreps, muzeumeps, kide, beur schwa, racatas, es nici nu ostrom is heli suplebis muzeumeps, scolips, are montepta. Heli suplebis, rogor, heli suplebis, marico, da, amișe sa, heli suplebis, are montepta, vidi, da, vidi, Mirela Rasnișna. Da, ehla ratuari oponenti. Este gim. Teli am tule biscan. Am gane, ca drumi sa cu rata boda, uri ca sa facem smoli de bișende, ca sa. Ist tanam șomlob da, heli suplebis. Da, ist tanam șomlob da, heli suplebis. Da, nino burjana ze. Ist tanam șomlob da, era și heli suplebis și ikme. Haos, utrial deba, gonde ba, handa. Ho, anu bidzina Ivani șus mo utrial da, tu heli suplebis. Da, se gim. Ko ne arbi ce, ja, kodi kese ro. Arbi ce, da, opo sa ne robi. Arbi mi si filantropista, arbi mi si romisari, am heli suplebis oponent. Nu arbi ce, da, rau kne. Mașii rasi ce deba bidzina Ivani. Da, în India este mi-o martau de gamuc, le vas gage, tepsta. Și am decât. Să intru în versiune, este diversie, Gerard Copila, ce în tine terși? Da, mi-i ias diversie, ro, este heli suplebam, și muag do Ivanișului, tu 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 Ivanișului, ორ დღეში თუ არ ვწდები, მორი გიგანცხადება უნდა გავრცელდეს, დასახელდება ალბათ პოლიტიკური გუნდის წარმომადგენლები, დასახელდებიან, შემდეგ უკვე იქნება პირდაპირი ეთერი და ალბათ ყველაფერი მას შემდეგ გაიგובה. Არ ვიცი, კითხვის ნიშნები არსებობს თუ არა მის რეალურ ოპოზიციონერებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თავად ბიძინა ივანიშვილი სვამს ესე საკითხს, რომ არიან ფსევდო ოპოზიციონერები და რაღაც ნაწილი არის რეალურად ოპოზიციონერები. კი ბატონო, მოვადრო ახალი დაასახელებს ამ ადამიანებს. მოლოდინ
regimul vart, ce anume melodinis regimul vart, zălent îți mai dulbai miștii să mă bătăi de tămire, ce anume să așa spunem, cel mai lela găprind așa legianul de, ce anume cădat să miștii umbrebi, susțat crasăte, maestros a halian be, ma halian be bicieli de tămă, cât sincer să cădat snop, ma sate sate, pildă pildă sau berdeca, berdistu maric nebai, iago cățcățeșul, mehval rvasate am de gemștă be bici, nahuam de stia.